Nicol Pașinianis vizită Cuvântul გაფორმებული სტრატეგიული ხელშეკრულება და განაცხადებული პრეზიდენტი Salome Zurabishvili-ის მორიგი პრეტენზია სახელისუფლებო გუნდის მისამართით სომხეთის პრემიერის სამუშაო ვიზიტს უკავშირდება. Პრეზიდენტის განცხადებით მას მეზობელი ქვეყნის პრემიერ-მინისტრის დაგეგმილ ვიზიტთან დაკავშირებით ინფორმაცია არ ჰქონდა და ვერც მისი პირადად მასპინძლობა შეძლო. Zurabishvili-ს დღეს ქართულ ოცნებაში უპასუხეს პროტოკოლი შეახსენეს და კიდევ ერთხელ განუმარტეს რომ საქართველოს სომხეთის ეკონომიკური კომისიის ფორმატი პროცესში პრემიერ-მინისტრების ჩართვა Oba situaliștinips. Opoziției ertinatelii sau mizurabeșului poziția ziziarips. Meure natelistui scris săhali suplebaș toipșoris. Da pirispireba arada majerepelia. Natia Kenkatsis reportași. Mize zirai cu calbatorul Salome rizgamot zuerșeftit somxetis premier. Drevandel dres, da, amici tau debat ce bi comentarii. Prezidentis Milot s-a adresat ertaderti pasuhii cu temaze romelit Salome Zurabishvili ma tavat zamojra. Tsuhili rom somxetis premier-ministris maspinzlobis shesadzlebloba ar mieca, prezidentma socialur kselshi gamokveqnebul gantskhadebashi gamotkva. Aghnishna isits rom zogadat mskavsi vizitebisa da ghonistsiebebis shesakheb mas shesabamisi utsqebebi informatsias aratsdian. Საქართველოს პრეზიდენტი მიესალმება ქვეყანაში სომხეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრის ვიზიტს, თუმცა სამწუხაროა რომ პრეზიდენტს არ ეძლევა შესაძლებლობა შეხვდეს და სათანადოდ უმასპინძლოს მეგობარი ქვეყნების ლიდერებს საქართველოში ვიზიტის ფარგლებში. Ასევე სამწუხარო და აღსანიშნავია ისიც რომ შესაბამისი უწყებების მხრიდან არ ხდება პრეზიდენტის ინფორმირება ქვეყანაში დაგეგმილი მაღალი რანგის ვიზიტების, შეხვედრებისა თუ ღონისძიებების შესახებ. Salome Zurabishvili-ს წუხილს იზიარებს ოპოზიციური სპექტრის დიდი ნაწილი. Ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ მართველი გუნდი პრეზიდენტს საგარეო ურთიერთობების კუთხით საკუთარი ფუნქციის განხორციელებას უსხუტავს და ამას ცალსახად არა პერსონის, არამედ ინსტიტუციის უპატივცემულობად მიიჩნევენ. Ფიქრობ, რომ ეს გარკვეულწილად ცივი ომის მაჩვენებელია მთავრობასა და პრეზიდენტს შორის, იმ ომის, რომელიც წამოიწყო ქართულ მოოცნებამ, საგარეო ვექტორიდან გამომდინარე, ისევე როგორც დემოკრატიის უკუსვლიდან გამომდინარე. Da, აქ problema არა ის არის რომ კონკრეტულად Salome Zurabishvili-ს უპირისპირდებიან, არამედ ჩანს კიდევ ერთხელ სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოშლა და პრეზიდენტის ინსტიტუტისადმი უპატივცემულობა. Ეს რა თქმა უნდა არის სამარცხვინო პრაქტიკა, ეს არ არის პირველი და სამწუხაროდ ალბათ არც ბოლო ქართული ოცნება იქცევა როგორც პატარა ჭიჭყინა ბავშვი რეალურად, რომელსაც აქვს რაღაცა ინფანტილური ბრაზი და არის ის ეს ბრაზი და ეს რევანშიზმი, როგორ გამოხატავს Salome Zurabishvili-ს მიმართ. Ეს არის სავალალო მდგომარეობა, ქართული სახელმწიფო არსად ჩანს, არის შეურაცხყოფილი, არის დაკნინებული და სახელმწიფო მეთაურის არ პატივისცემულობა, ასეთი უპატივცემულობა არის ამის ყველაზე კარგი დასტური. ეს მეტყველებს იმაზე, რომ მაღალი თანამდებობის პირებს შორის საქართველოს გულისხმობს პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს, ასე შემდეგ, არ არის ჩასალი ურთიერთობა, რა შემიძლია თქვა ამაზე, რომ პრემიერი, პრეზიდენტმა არის ის სახელმწიფო დონის პირველი პირი ჩვენი მეზობელი ქვეყნის ჩამოდის და არ აქვს ამის შესახებ ინფორმაცია. ოპოზიციის ნაწილისთვის კი სახელისუფლებო შტოებს შორის დაპირისპირება არადამაჯერებელი და არასერიოზულია და მას გარკვეული პოლიტიკური გეგმის ნაწილად მიიჩნევს. Ამ პარტიებში ამბობენ, რომ პრეზიდენტის მწვავე განცხადებებს მისი ქმედებები არ ემთხვევა და Salome Zurabishvili იმ ბერკეტებსაც არ იყენებს, რასაც მას შეზღუდული მანდატი აძლევს. Sacrele mașini m-au întârmogat cine o să facă gigiată. Mă ure para președintele sitcom, să rămân sacre. Stai în bergete, să nu-mi dăm sacre, stai în bergete, să nu-mi dăm bergete, să nu-mi dăm bergete. Mă ure picropro, este idealul ăsta, iar șeh matmile, voli cartul o să ne vastan. Să ugeri, miște s-o adamie, nu-mi scone baurion, cam o ardeba, ha, cartul o să ne vastan președintele, ragat sa situia, a gram sacre, mi-a stat cehe, vada, ce-mi tu se sare, vada, zemi, și nu-l ane, sacre, ca sau mi-a zurat, și ugeri, cartul o să ne vastan, să ne erdgulim, megobari. Salome Zurabishvili მუდმივად იმედგაცრუებულია ხელისუფლების სხვადასხვა ქმედებებით. Თუმცა მას აქვს კონკრეტული კონსტიტუციური უფლებამოსილება შეუძლია შეიწყალოს პოლიტპატიმრები. Პრეზიდენტისა და ოპოზიციის პრეტენზია მართულ გუნდში გაოცებას იწვევს. ქართულ ოცნებაში ყველა კითხვაზე პასუხად პროტოკოლს მიიჩნევენ. Ამ კონკრეტულ შემთხვევაში ფორმატს, რომელსაც საქართველოს სომხეთის ეკონომიკური კომისია ითვალისწინებს და რომელიც პრემიერ-მინისტრების ჩართულობას გულისხმობს. Მართულ პარტიაში პრეზიდენტს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ახსენებენ და მასთან თანამშრომლობის შეწყვეტას სრულიად ლოგიკურად მიიჩნევენ. Ეს გახდათ მორიგი საქართველოს სასომხეთის ეკონომიკური კომისიის შეხვედრა, ამ პლატფორმას ხელმძღვანელობენ პრემიერ-მინისტრები,
da monatilevan tarobis cevrebi. Chota uher khuli tsare, rotsa seriozul magal donis strategiul temebze saubrob, shekhveda organizeba gaaketo im institutis formalul țarumat genelten, asta scuia președintele institutului, da, gada itano, sakit hebe, urat hebe, intemevze romen, ce s-a zlouat, ce țarumat ișuas, salame zurabișul. Sarda Guavic, de som, zurabișul, ma tuiton moi spus, ce s-a zlebluba, rom, realurat, construcții ulicului, le-și amtani copilul cu aproțese și tanvim de urul limbonii, arăt cum au dahele suplebi, stamu chide buleba, podesați, zurabișul, tanam șomlubas, stilopsrom. Arșed gesa se tânășește. Arăți amis săcirul. Arăți amis arț vizezi da arț săpuzul. Toate gândurile bebistă vistuiș realuri da vistuiș xelovnuri da pe dispire bism miuhe davad. Martol Gunz prezident tân comunicația uachloes perioadă chimotzeps. Ecuștebero al salome zurabeșul masac anom deblorganos tălioari. Vistuiș amrangși bolo angarișiun dat arut kinas.